საქართველოს ღვინის ვაჭრობის მსოფლიო ჯგუფის თავმჯდომარე გახდა. თავმჯდომარე ობამან ამერიკის შეერთებული შტატებისგან გადმოიბარა. ჯგუფში საქართველოსთან და ამერიკასთან ერთად კანადა, არგენტინა, ჩილე, სამხრეთ აფრიკა, ავსტრალია და ახალი ზელანდია გაერთიანებული. თავმჯდომარის სტატუსის მიღების შემდეგ ქართულმა მხარემ უკვე მოაწყო ღვინის რამდენიმე გამოფენა დეგუსტაცია პარიზში, ლონდონსა და იტალიაში. საქართველოს ღვინით ვაჭრობის მსოფლიო ჯგუფის თავმჯდომარე 2015 წლის აპრილამდე იქნება. Բախնազը շեթանքնեբա, საქართველოს სახელითნა წარიმართოს ყველა მაღალი დონის საერთაშორისო მოლაპარაკება, რომელიც უკავშირდება სავაჭრო ურთიერთობებს ღვინის სფეროში, კერძოდ საქართველოს სახელითნა უხორცეს მიმართვები ევროკავშირთან, ჩინეთთან, ინდოეთთან და ასე შემდეგ დიდ ქვეყნებთან. საქართველოს უნდა მოაწყოს ორი ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, ჩაატაროს წლიური შეხვედრა ორგანიზაციის, სადაც მოხდება რიგი გადაწყვეტილებების მიღება და შეთანხმებების პარაფირება. წლის განმავლობაში საქართველოს უნდა წარმართოს სამდივნოს კუთხით, ანუ სამდივნოს როლი შეასრულოს და წარმართოს მოლაპარაკებები პოტენციურ პარტნიორ ქვეყნებთან.